მოგესალმებით, ამ ვიდეოში ვისაუბრებ CSS Units-ებზე. Unit ნიშნავს საზომ ერთეულს და გვაქვს ესეთი საზომი ერთეულები, როგორიცაა რემი, ემი და პიქსელი. ნუ სხვა unit-ებიც არის, მაგრამ მათზე არ ვისაუბრებ. ამ ვიდეოში ძირითადად ამ სამი unit-ზე ვისაუბრებ და ზოგადად დამწყებები უფრო პიქსელებს იყენებენ და გაჩვენებთ რემის და ემის გამოყენება, როგორ შეიძლება რომ უფრო ჩაანაცვლოთ ეს პიქსელები რემით და ემით. მოდი დავიწყოთ იმით, რომ ვნახოთ რემის და ემის სხვაობა პიქსელთან შედარებით. ნუ ყველა ტექსტისთვის მაქვს თავისი სათანადო unit-ი გაწერილი, რემისთვის რემი მაქვს გაწერილი, ემისთვის ემი მაქვს გაწერილი და პიქსელისთვის პიქსელი მაქვს გაწერილი. ყველაზე მარტივად რომ დავინახოთ ამათი სხვაობა, შეგვიძლია გავაკეთოთ ესეთი რაღაცა, რომ შევიდეთ თვითონ ბრაუზერის setting-ში და ამ ბრაუზერის setting-ში მაგალითად შეგვიძლია ფონტი, რომელიც ძირითადად ჩვენს ბრაუზერს აქვს, თუნდაც მობილურში, შეგვიძლია უბრალოდ შევცვალოთ, ნუ ზოგს გვჭირდება უფრო კარგად რომ დავინახოთ ტექსტი, უფრო გავზარდოთ მაგალითად, ან შეგვიძლია ასევე დავაპატარავოთ. სიტყვას დაპატარავებულზე რომ შევიდეთ მე ისევ საიტზე, ხედავთ რომ რემი და ემი შეიცვალა, მაგრამ პიქსელი არ შეიცვალა. იგივე მოხდება, როდესაც აი მაგალითად გავადიდოთ ვერილარჯი იყოს და იზრდება ტექსტი, მაგრამ პიქსელის შემთხვევაში ტექსტი არ იზრდება. ეს იმის გამო ხდება, რომ პიქსელი ისეთი საზომი ერთეულია, რომელიც არ იცვლება, არ არის რესპონსივი, რემი და ემი უფრო რესპონსივი არის და კარგი არის იმ შემთხვევაში ამათი გამოყენება, როდესაც აი responsive size აწყობთ და მე media query-ზე როცა გადავალთ, უფრო მარტივად შეგვეძლება გადავაწყოთ ჩვენი რაღაც ელემენტები რემის და ემის გამოყენებით. მოდი ახლა ვნახოთ რის ტოლია ერთი რემი და ასევე ერთი ემი. ერთი რემი და ერთი ემის, ასე ვთქვათ, არის 16 პიქსელის ტოლი. ეს იქიდან გამომდინარე ხდება, რომ რემიდან რემზე რო დავაკვირდით, რემი ნიშნავს root element font size. root ელემენტიდან გადაეწოდება ეს 16 პიქსელი. რა არის root ელემენტი? root ელემენტი არის თვითონ HTML-ი და HTML-ზე დეფოლტად გვაქვს გაწერილი 16 პიქსელი. ნუ ეს ახლა დაკომენტირებული მაქვს, მაგრამ რომ ვნახოთ, მაინც რომც არ გავუწეროთ, კომპიუტერში რო შევიდეთ და აქ font size-ი რო ვნახოთ, 16 პიქსელი აქვს დეფოლტად გაწერილი. ეს 16 პიქსელი ჩვენ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, შევცვალოთ, მაგალითად, გავზარდოთ და ესენც გაიზრდებიან, ნუ პიქსელი რა თქმა უნდა არ იცვლება. შეგვიძლია ასევე შევამციროთ მაგასთან დაკავშირებით და ერთი რემი უკვე უდრის 5 პიქსელს ან 10 პიქსელს და 10 პიქსელი არის ყველაზე კარგი ვარიანტი, როდესაც ასე გავუწერთ font size 10 პიქსელს, რადგანაც ერთი რემი იქნება 10 პიქსელის ტოლი და მარტივი არის. გამოვთვალოთ და 20 პიქსელი მაგალითად იქნება 2 რემი, ან 25 პიქსელი იქნება 2.5 რემი და მარტივი არის გამოთვლა. მაგრამ პრობლემა ამასთან დაკავშირებით ის მდგომარეობს, რომ პიქსელს როცა უწერთ, ეს არის რელაციური unit-ი და მაქედან გამომდინარე ეს ელემენტი, ასე ვთქვათ, ერთი და იგივე ზომის იქნება, აი რომ შევცვალოთ ესენი უკვე ეს რემი და ემი აღარ იცვლება. რადგანაც პიქსელი გვაქვს გაწერილი, რაც არ უნდა გავზარდოთ და დავაპატარავოთ, არ იცვლება. მოდი დავაყენოთ medium-ზე და არსებობს ესეთი რაღაცა, რომ უნდა გავუწეროთ რელაციური unit-ი, გარდა რემისა და ემის გარდა არსებობს ესეთი რელაციური unit-ი, რაც არის პროცენტი და პროცენტი უნდა გავუწეროთ 62.5%. 62.5% იგივე 10 პიქსელი არის, ამის გამო ანგარიშება ხდება შემდეგნაირად 10, ანუ რადგანაც ჩვენ 10 პიქსელი გვინდა რომ იყოს, 10 ყოფთ 16-ზე, აქედან ვივიღებთ 0.625 და მე ამ 0.625-ს გადავაქცევთ პროცენტად. ნუ ეს უბრალოდ ფორმულა არის და შეგიძლიათ უბრალოდ ეს პატარა ფორმულა დაიმახსოვროთ, ან უბრალოდ თუნდაც დაგუგლოთ და ნახოთ რამდენი არის 10 პიქსელი რემებში პროცენტად რო გადავიყვანოთ, არ არის მასზე პრობლემა, არა აუცილებელი ეს მათემატიკა. მეც უბრალოდ აზეპირებული მაქვს, უბრალოდ ახლა გამოვთვალეთ 62.5% და ახლა როცა გავზრდით აი მაგალითად ამას very large რომ მივცეთ, აი ესენიც უკვე გაიზრდება. რადგანაც ეს არის რელაციური არის ეს ჩვენი unit-ები. ეს რაც შეეხება რემის შემთხვევაში.
EM-ის შემთხვევაში ცოტა სხვანაირად არის, თუ RM-ისთვის root-ი უნდა ყოფილიყო font size და root-ს უყურებს როგორ არის, EM-ი ამ შემთხვევაში უყურებს თვითონვე მშობელს. ეს call-ში არის მოთავსებული და აი რო გაჩვენოთ ეს აი აგერ არის rem-ი call-ში არის მოთავსებული, ესეც call-ში არის და ესეც call-ში არის მოთავსებული და ეს ამათი მშობელი არის ამ ელემენტების და ამ ელემენტის მშობელს რო გავუწერო font size სიტყვაზე 20 პიქსელი ამის შეიცვალა, რადგანაც ეს უკვე მშობელს უფრო ასე რომ ვთქვათ მეტ ყურადღებას აქცევს, ვიდრე root elements, ანუ HTML-ს უფრო შედარებით, რადგანაც root-ს უყურებს rem-ი, EM-ი უყურებს მშობელს. აქაც 20 პიქსელის მაგივრად ზოგადად ჯობია გავუწეროთ რამე ისეთი responsive unit-ი, იმიტომ რომ აი რო გავუზარდოთ ან დავაპატარო, აი, დავაპატარო, ეს არ იცვლება, მაგრამ რო გავუწეროთ 2 EM-ი, ну 1 EM-ი არის 10 პიქსელი, რადგანაც აქ გაწერილი გვაქვს და თავისთავად 1 EM-ი არის 10 პიქსელი, 2 EM-ი არის 20 პიქსელი და რო დავაბრუნოთ ეს ისე ჩვეულებრივად იქნება. ამიტომაც font size-ის გაწერა ასე უფრო უკეთესი არის და პიქსელებით უნდა მოვერიდოთ. კიდე ერთი რაღაც რაც მინდა გაჩვენოთ, რომ ხილაკებზე რაც შეეხება, მაგალითად ხილაკებზე გვაქვს padding-ი გაკეთებული და არის rem-ებში და გაჩვენეთ რომ rem-ებში თლად კარგი არ არის, რადგანაც აი ამ სიტყვაზე მინდა სხვა ხილაკი რომელიმე ბატონს მოვიმაქ და ეს ბატონსონი დავაპატარავო, მაგრამ მისი background-ი არ პატარავდება, რადგანაც rem-ში არის, მხოლოდ თვითონ ფონტი რაც არის ის პატარავდება. თუმცა როდესაც აი m-ში გადამყავს ну ეს გაიზარდა, რადგანაც აი აქ ეს დავკომენტაროთ. და ხო ეს ცოტა ძალიან დაპატარავდა, მაგრამ არა უშავს. ეს ღილაკი დაპატარავდა უკვე თავისი background-თან ერთად და font-თან ერთად, ну ცოტა რო გავზარდოთ, background-ის და font-იც იზრდება, იგივე ხდება, როდესაც მაგალითად ეს ღილაკი რო გავზარდოთ, 2 EM-ი არის და background-ის და font-იც გაიზარდა, 1 EM-ზე კი აი დაპატარავდა. რო ყოფილიყო ეს rem-ში ისევ დავაბრუნებ და აი ეს რო გავზარდოთ, მაგალითად font-ი იზრდება მარტო რა, აღარ იზრდება ეს background-ი ისე აღარ იზრდება და არც ისე ლამაზი არის და EM-ში როცა არის უფრო თანაბრად დირდებიან ორივე. Ну, ასეთ შემთხვევებში კარგი არის, მაგრამ EM-ის გამოყენება, rem-ის გამოყენება, პიქსელიც მაინც ვიყენებ რაღაცებზე. პიქსელს მაგალითად border radius-ი პიქსელში, მაგალითად border bottom-იც პიქსელში. აი ესეთ პატარა რაღაცეები მაქვს გაკეთებული პიქსელებში და არ ვამფრო პიქსელები ცუდია და ახარ გამოიყენოთ, არა პიქსელების საჭიროა, rem-იც საჭიროა და EM-იც საჭიროა. უბრალოდ კარგი გამოყენება უნდა ვისაუბროთ მათი და ძალიან კარგ საიტს ავაწყოთ. სულ ეს იყო რაზეც მინდოდა მესაუბრა. მადლობა ყურადღებისათვის და ლაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი.